რუსეთში 15 თებერვლიდან 30 ივნისის ჩათვლით მარცვლეულის ექსპორტზე კვოტირების შემოღება დაწესდება. კვოტირება შეეხება 17.5 მილიონი ტონა მარცვლეულს, იზრდება საბაჟო ტარიფებიც. საქართველოსთვის მარცვლეულის ძირითადი მომწოდებელი სწორედ რუსეთია. 2020 წლის მხოლოდ 10 თვეში საქართველოში 100 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების მარცვლეულის იმპორტი განხორციელდა. რა გავლენა ექნება რუსეთის მიერ დაწესებულ შეზღუდვებს ჩვენს ქვეყანაზე? თემაზე ელენე გოგბერაშვილი მუშაობს, მეც მისგან გავიგებთ. ელენე, საღამომშვიდობს. საღამომშვიდობის ფექა. რა თქმა უნდა, რუსეთის მხრიდან დაანონსებულ შეზღუდვებს, რომელიც გავრცელდება მას მარცვლეულის იმპორტზე, ექნება გავლენა საქართველოზე, ლოგიკურია, რადგან საქართველო ძირითადად დამოკიდებულია სწორედ რუსულ იმპორტზე. საქართველოში ელოდებიან, რომ ხორბალი გაძვირდება, ზრდა იქნება დაახლოებით 40 დოლარის ფარგლებში. როგორც ჩვენთან საუბარში ფოთის მარცვლეულის ტერმინალის გენერალური დირექტორი აცხადებს, აღნიშნული შეზღუდვები არის დროებითი, გარდა ამისა ქვეყანას გააჩნია გარკვეული მარაგები და იმ შემთხვევაში, თუ რუსეთის ბაზარზე დაფიქსირდება მაღალი ფასები, შეზღუდვები ასევე გაგრძელდება. საქართველოს აქვს ალტერნატივა სხვა ბაზრებიდან მოახდინოს მარცვლეულის იმპორტი, თუმცა ამ შემთხვევაში პრობლემა კვლავ დარჩება ფასთან დაკავშირებით, რადგან როგორც ქეთევა მკუბლაშვილი განმარტავს, ფასი იქნება სწორედ ისეთი, როგორიც საერთაშორისო ბაზარზე ფიქსირდება. რა თქმა უნდა, ხორბლის ფასი გაძვირდება, ეს იქნება შედეგი. ხორბლის ფასი გაძვირდება და საერთაშორისო ბაზრის ფასამდე ავა რეალურად. დეკემბრის ბოლო იმით დაიხურა რუსეთში, რომ ერთი ტონა ხორბლის ფასი მოტანილი ფოჩი იყო დაახლოებით 260 დოლარი. 260-262 დაახლოებით. შედარებისთვის, რომ აგიხსნათ, კვოტირების, მას შემდეგ რაც ძალაში შევა კვოტირება და საბაჟო გადასახადი, რომელიც დღეს ამ წუთისთვის ჯერჯერობით არის 25 ევრო ტონაზე დაწესებული რუსეთის მიერ, თუმცა მიდის საუბარი კიდევ უფრო გაზრდაზე, ფას დაახლოებით ველოდებით 300 დოლარის ფარგლებში. რუსეთის მიერ დაანონსებული შეზღუდვები, რა თქმა უნდა, არ აისახება მხოლოდ ხორბლის ფასზე. როგორც ჩვენთან საუბარში სოფლის მეურნეობის სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს აისახება ყველა იმ დარგზე, რომელიც მარცვლეულ კულტურებს მოიხმარს. ჩვენთან საუბარში მეფრინველების განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ მოსალოდნელია უახლოეს პერიოდში გაიზარდოს ფასები ყველა იმ პროდუქტზე, რომელშიც გამოიყენება ასევე მარცვლეული კულტურები. კერძოდ, მოსალოდნელია, რომ გაძვირდეს როგორც ხათმის ხორცი, ასევე კვერცხი დარგზე. ყველაფრის ფაზზე აისახება ეს აბსოლუტურად, სადაც გამოყენებული არის მარცვლეული კულტურები. რა თქმა უნდა, ეხა თუ ყიდულობდით ხორბალს 260 დოლარად და უნდა ვიყიდოთ 300 დოლარად, პირობითად ვიძახი, რა თქმა უნდა, ეს თვითღირებულებაზე საბოლოო ჯამში პროდუქციაზე აისახება. რუსეთმა უკვე პირველი ანვრიდან აკრძალა რუსეთის ტერიტორიიდან ზესუმზირის გადასახადი დააწესა, ზესუმზირის ზეცის და ცილოვანი კულტურების სოიოს და შროტეულის გამოტანაზე, რომელიც უკვე აისახა ფასში და რაღაც სიმართულებით გაძვირდა, თუმცა როგორ გაძვირდება და რანაირად გაძვირდება, იქიდან არის გამოწვეული. სადღაც მინიმუმ ალბათ ერთი 10-12% მაინც მოემატება, რა ვარაუდის და პროგნოზის დღესდღეობით კეთდება. ისეთი პროდუქტები, როგორიც არის ხორცი, ძე, კვერცხი, ველოდებით, რომ პროდუქციის გაძვირებასთან, ნედლეულის გაძვირებასთან ერთად აღნიშნული პროდუქტებიც გაძვირდება, რაც გაჩერდა წინასწარ, სადღაც ტონაზე, მარცვლეულზე ველოდებიან 150 დოლარის ფარგლებში მოიმატებს ფასს. ეს არის კიდევ სადღაც 15%-ამდე ფასის მატება. გაძვირებული მარცვლეული, მათ შორის ხორბალი, ლოგიკურია, რომ გამოიწვევს მისგან წარმოებული პროდუქტების გაძვირებას. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ხელისუფლებამ იმისათვის, რომ ფქვილის ფასის დაჭერა მოეხერხებინა, ამისათვის სუბსიდირების მექანიზმი ამოქმედა 4 თვის განმავლობაში, რისთვისაც 10 მილიონი ლარია გათვალისწინებული, თუმცა ბოლო დღეების განმავლობაში წისქვილ კომბინატები აქტიურად ალაპარაკდნენ, რომ სუბსიდია საკმარისი აღარ არის, რადგან ხორბლის გაძვირების ფონზე ფქვილის ფასი მნიშვნელოვნად იზრდება. მადლობა, ესელენე გოგბერაშვილი.